ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ის რაც იყო ჩვენი რაღაცა 8 მარტის ყოჩში ვარდების ვიდეო, აი თავიდან აი ნონსენსი იყო, ხო, აი რაღაცა თავის მუსიკით და იმით აი რატო უნდა, მაგრამ ნუ სრული ნდობა იყო, საერთოდ სხვა ბრიფი იყო. კი. საერთოდ სხვა ბრიფი იყო, აი აბსოლუტურად სხვა ბრიფი იყო. ბრიფი იყო იმაზე, რომ უნდა გვესაუბრა ისევ რაღაცა წარმატებულ ძლიერ ქალებზე, მათ როლზე, იმის და აი აბსოლუტურად სპონტანურად უცებ გაჩნდა ეს იდეა, გაჩნდა იმიტომ, რომ მაგიდაზე ჩვენი თანამშრომლის შვილმა იმ დღეს მოვიდა და დედამისს ყოჩი ვარდები მოუტანა, ეს ყოჩი ვარდები იდო მაგიდაზე, სადაც ვფიქრობ და უცებ სპონტანურად გაჩნდა იდეა, რომ აუ საერთოდ ეხა აი ამ ხო არ ვილაპარაკოთ გზაზე ეს ყოჩი ვარდები როგორ მოვიდნენ ჩვენამდე და ეგრევე როგორც კი ეს მარტო იდეის ჩანასახი გაჩნდა ყველაფრის გარეშე, ეგრევე მივწერეთ ან დაურეკეთ TBC-ს და ვუთხარით, რომ ესეთი იდეა გაგვიჩნდა და მოდი იმას ხო არ გავეშვათ და ამაზე ხო არ დავიწყოთ ფიქრი და იქიდან ეგრევე იყო, რომ ხო, მოდი, დავაი, დავიწყოთ ფიქრი.